Ceran picrobdi. Ro, smo, este auto, hoi, strogu, la cum tu ami, tot dahol me mele. Este ceva cum e bun, cardi, kneba. Ara. Ora, ceva cum, pravici. Ichidan zema de gada, oana, meti arminda, a krkame, șuira. Da, am taure, rogor, cicna. Erti, cartopilis, da, erti, ispana, ischinkali. Ispana sa mukia, cartofili sa tetria, esar cartofili, esar ispana chi, ai acite nachet. Moglet, clianova si zustat camomivida a sati tali chingali,
65 გამომივიდა კარტოფილის, ნუ ძირითადია გავაკეთე. Სანამ პიურე არ ამოუწურე. Მოკლედ, ბოლომდე მივაწეთ კარტოფილს და 35 ცალი გამოვიდა ისპანახი ხინკალი ჯერ მარტო მე ვჭამე. Იმიტომ რომ ბავშვებს თავი აღარ აქვთ ჭამისა. Გემრიელად მიირთვეს რომ იყვე ნინოს არ ვჭამია, იმიტომ რომ მოველით თუ არის სკოლიდან ნინო მამამისმა წაიყვანა, ლაშა წაიყვანა და ჯერ არ მოსულან. Მოკლედ ცხელი ხინკალი არ შეხვდა ნინოს, მაგრამ დაბროწილი უყარს. ესე რომ ეგრე. ესე იგი, წეღანა ის 2 კილო რო მოვიკელი, ხო გიცით? ეგ ისევ დაამატეთ. Რაც მე ხინკალი ვჭამე ახლა, 2 კი არა, რატო 4 არ მოვიმატე? კარტოფილის ვჭამე ბარბარესთან ერთად რომ მოვიდა ბარბარეს სკოლაში, აი პირველი ამოყრარა და მეორე ამოყრა სმოუსტრო ბარბარემ და დავჯექი და ბარბარესთან ერთად ცოტა ვჭამე, ბარბარე 4 ცალი და მე 8. ძალიან ცოტა იყო. მერე ისე დავამთავრე კარტოფილისა, რომ აღარ ვინდოდა კარტოფილის ხინკალი და მერე ისპანახისა, ერთი ცალი ხინკალი გამისკდა, ოღონ მე გავხეთქე ის ისპანახისა, ის მივარტყი ამოღების დროს ქვაფს მივაჭირე და გავხიე. მოკლედ ის რო შევჭამე, მომეწონა მეორე შევჭამე სამე და 4 ცალი ისპანახისა მივაყოლე. თრიანობაში 12 ხინკალი ვჭამე და ეს ხინკლები არ არის პატარები, არის мама папурац дидеби гемриелები. ხოდა ეგ 2 კილო და პლუს 2 კილოც დაამატეთ. და მეორე ოშებაც ავიწოდები. რამდენი მეკნება მომატებული გეტყვით. ესე იგი ხინკალი რომ მოვრჩი, ვიფიქრეო დავჯდები მეკი ხა ყავას დავლებ, მაგრამ ტერიტორიას რო გადავხედი აქ. იმის თანახდებოდა რომ რა იყოს და მოკლედ ვერ დავჯექი, იმიტომ რომ დავჯექი ვიგრძენი რომ ბლომად ნაგავში ვიჯექი და არამეთქი, ადემანან ადეკი გეზარება და ნუ არაფერი დიდი არ იყო, ზუსტად 5 წუთში ჭუჭებს არაცხე დავამშრალე და შევაბინავე, იმიტომ რომ იქ არ მიყვარს რომ დაგროვილი არ ეწობა ხოლმე რომ დალაგებულია და ჭუჭელი დარეცხილია, იმიტომ რა მნიშვნელობა რა კოინაში იქნება დაგროვილი თუ გვერდზე. მოკლედ იქიდანაც ავიღე. გამოგავე, გამოწვინე, გადავწვინე, მიწვინე, გაზი გავხეხე, გაზი ისეთი იყო, ვაიმე ისპანახის ის წვენი რო გადმოვიდა. რძესავით არის მოკლედ ხინკალი, მაინც აქავა, ყარაულობ, მაგრამ მაინც გადმომივიდა. კარგად გემრიელად. ასე რომ ეხლა ამას რა შეეხება, ამას არაფერს არ უზო, ხვალდინამდე ესე იქნება, უი ტელეფონი დაჭდა, მოდი შევაერთო ერთი წამით. შევა ერთე დაჭდა მისი კუდილი და ხოდა ეგე ისავქენი ამას ესე დავტოვებ, იმიტომ რომ საღამოზე ხო დაბროწავ რომელი მე უფრო კარტოფილისას ალბათ. ლაშას უცხელებ ხოლმე ფოლგაში, ტოსტერში ჩავდებ ხოლმე 4-5 ცალი ეტევა და ფოლგაში და მე ტოსტერში და მოკლედ ისე ცხელდება რომ იზოლებით ებროწევა და უცხიმოთაც ცხელდება. ასე რომ ეგ გამოსავალი ვიპოვე და მოკლედ დღეს დავტოვე, ხვალდილამდე ამას არაფერი არ მოუვა. ხვალედილით სკოლამდე რაც შეიჭმევა და მე უკვე შევდებ მაცივარში. საკმაოდ ბევრი გამომვიდა. ნუ ზოგადად ესე ამდენს არ ვაკეთებ ხოლმე, აი დაახლოებით ერთ ჯამს ვაკეთებ. ეხლა ქორი არის, ორი თავ მობმულ. მაგრამ რატომღაც ბევრი გამომივიდა. მაგრამ კარგია, იმიტომ რომ ხვალედილი თქვენ მივდივარ სკოლაში, ალბათ პირველ გაკვეთილზევე, ან ზუსტად 900-ზე იქ ვიქნები, ან დაახლოებით 10-ის ნახევრისთვის როგორ მოვასწრებ გააჩნია სულიერ არსებებს ხომ ვაჭამო. ვაიმე ხა ქათმებიც არ მიჭმევია. უნდა ჩავიდე რომ მივეხმარო მასწავლებელს რამე რუმეებში. და მთავარი კიდე ეხლა ხვალე უნდა ეცვათ. Ну, სასურველია როცა თარ გავალდებულებს მასწავლებელი, თუ იქნება საშუალება რომ ეცვას თეთრი ზედა და შავი ქვემოთა, ან შარვალიანი უკა, ან მუქი ლურჯი. რო გადავხედე და გადმოხედე, ეგეთი არაფერი არ ამაკ.
nu perepsi ra. Ki mag luji kaba, martla mag, zmeikiani ai rogoc colis formise egeti kaba, magra. Eha pikrop, avide, meho mag didi puta, parke misa, didi tetru parke și mideu, aira nacerebic, zogada tragața romomeconeba, nacerebi, ragața kabis detali, nu, mokalit. Sada s-o agroeb, nacereb, romlebic, sau arautot ca umadgeba. Da, ძახშირად მადგება ეგეთი რაღაცა, იმიტომ რომ გადმოვიღებ ხოლმე, გადავხედავ რა ფერები მაქვს, რა არა მაქვს. მთელი ბაღი ისე დაამთავრეს ბარბარემაც და ნინომაც და ბარბარემ სკოლის ზეიმები რომ ყოველ ზეიმზე ამ იმით ახალ კაბებს უკერავდი ხოლმე და მოკლედ არ მინდა რომ ხვალინდელიის ნინოსაც რამე ეგ გადავატარო მოკლედ. არ ვიხარჯები ისე დროს, ძალიან სიამოვნებს ხოლმე. Da, minda rom nahoi, la ramakna, masala, la ramakro, mi smi hedit rameshevkero. Tavari sariro ninu arariak, zoma suera vireb. Magram zogadat, mehoi zome psar vireb, holme toali zomit, mi uheda holme da, toali zomit mi ceunia da, kavelebi. Asero, mase gawa keteb, tu sanam ninu mova, da, ogon arminda ro utra, da, haldilit, gaușeb, jinsit tege, tirapa cebit, da. Rogot supuse tautage, supuse de cartofilze, analogiul uzau hoale, da, da, uzpateva ca o haret med. Tanci reali, ci stroge traga cebze. Ar să scursar tautul, uite, acum da, mai în scholme nerviul obsavit, ra, este raga cnairat, ca în ti scholme, țina zege, au medic, abaru așe, kere medic, ai rogot supuse cu asupiminta, oara ușau, da, rața ma chimit sau albă, da, în zemist. Ai să-l bași bruc, e mza de bian, magas mașin gata, ați fi dar auzi, ai o bedenire, ești ne. Rirs, holme, tu aleba, im emoția, trasați mere, i grepse se nauți poate o ta. Vermi, hota, iți s-ro suese o tu aleb, iți s-ro bolos mai în svahare, da? Mai în sfer, asta e tot mie ce e, da, mu va mă rui tu, magas. Ho, e la chiuar, da, lili. Magnum, ca asta au lepuare, da, ca te-mi place meu. Pida pe rest, șeval, avea de sub cuilieni, var, su, ham cuilieni, helt, au usat rața, scharața. Da, mă clăti cu edau tot, da, li lobas. Da, mă gratam și eu li scholme, zogatat, avea. Cabo diuare, mă savit. Șuelivit. Șuelivit, da? Ai cădat o gamoval. Mere mi-o nacerepta, da, naha, ramak, rarabak, arvici YouTube și rahteba, tumca muzică sus medi, da, muzică vi stan hlebit kawak ete hinkali, magram arminahia comentarii, biram din meska da, au letuali sanam, hava duhde voda e hlada upasuhe, magram zitat arminahia rahteba, da, mandat mi doro șeudzure, dintr-o dilan del video. Albat hut tu ex comentarii, scaveți pasuri, da, micit lepsicro, modiski de comentarii, vida, arabina camucces, șevite, miuhedo. Hvala, sa cmeli, arme knebe, ca să te tebe. Greci, ha, hukavo, ca te arabisa lucam, ia, ca tu șulsma, ce vaši șevitki, ca tu helebadia. Nu, ce da, supi mac, nino supi, supi suguac. Ai, შეიძლება ვინმე ვიფიქროს, რომ სუპი, სუპი, სუპი. Სუპი. Ზოგადად სუპს ეძახის ყველანაირ წნიანს. Ბორში და სუპი. Ერთი იცის, რომ ბორში რაც არის, მაგრამ სუპი იცის, რომ თეთრი სუპი, წითელი სუპი, კარტოფილის კერძი, იმის კერძი, აჯაფსანდარსაც კი სუპს ეძახის ხოლმე და მოკლედ სუპი სუ გვაქვს ჩვენ. Გამოულებელი. Და კიდე რა გვაქვს? ხო და ისპანა ხო დარჩა ცოტა პატარა ჯამი და ისიც შევდგი. Moglet, plumat sa cimelia, isero, hale, argau tocnevi, arc pursar muzela, el tipul nahevari guac. Hale, zeimis dreia. Sawaraudot chiera, dilt, internet, iar mecnebat, un sacada vire pravat de talefta, romovali kedan, dava montajepta, zeimis sarke, dau de primitoro, șobleg sumelo de vian holme, ițiano, mematiane sau itavar, suhola zeime sureb. Da, zeim salke da avde, da magram, vlogs, tu vlogs salke, salke. Hover ca vige, vlogia tu vlogia, zogi
vici ro storia mitxres kidets ro ari stori vlogi magram vlogsats khvaruben da moqlet vlogia tu vlogia egari savraudot vlogia rogorc aghnishnes ro vlogia ari vlogi aisti ra moqlet khoda kidanats rame rumeebs gadavireb tsavireb shtativs Tau nahot ra ikneba ra gamova. Eha ar vici ta rogori kaba shevkero. Jer tu vipovena jeri saertot. Magram ak. Isinic mak tsulits maks ais. Ragat ragatsebi moklet da ragatsas vizavra. Ra unda ert mtkaveli najeri unda su ra khalitse gari. Ra meci rogori minda. Ara chveulebrivi kaba, ara rame traditsiuli ubkadaze da. Ragatsa minda iseti. Avangarduli. Ara tipajuri, ara rakvia traditsiuli. Ragatsnaid. Moklet, ar vitsi, tsinastar targebs daimeebs me kho itsit shorsavar, targebisgan, nakhazisgan, araphers tsinastar ar gegmal. Aise vigeb nachers makratels da miuqebi da rats gamodis tsarmosakhvashi khazav shli gadavaketeb, gadmomaketeb, moklet მივდივარ ხოლმე ბოლომდე. ამიტომ წინასწარ არასდროს არ ვიცი, სანამ ნაჭერი თვითონ არ გეტყვის. რომ დავიდებ წინ, 1-2 წუთი წყნარი თავზე ვარ ხოლმე, გადავხედავ, გადმოვხედავ და რო იტყვიან აქ ქაოსში ნენელა ლაგდება. ოღონდ მართლა თავისით. ეხა შეიძლება თქვათ, რომ ეს ვერ არის კარგათაო. მაგრამ ნახატზეც ეგეა, ნახაზზეც ეგეა, რაღაცას რო ვაკეთებ ხატვის დროს, კეთების დროს აი ქაოსი როა, ჩერდები, ჯდები და უბრალოდ უყურებ მასალებს, რა მაქვს, რის გარა უნდა გავაკეთო, უყურებ და ეს რო იტყვიან ფენა, ფენა თავისთვის ლაგდება და უკვე ვიცი რა ის მერე უნდა გავაკეთო. კიდე არის ხოლმე ერთი დეტალი, მაგალითად აი 3-4 საფეხურის მერე ვერ ვარკვე რა უნდა გავაკეთო, მაგრამ მაღაზიას საერთოდ არ ნევლობ ხოლმე. Mandat ce ai tăsuit obliv, ce rom mi-xual, mesami meu, im sape xurde rom el tare tiram de gaket. Ic cam o cine bata izustat timam de rom iudiuar rom, imi si kitra kava kava ketuariz. Meri axel dan lagte ba, meri axel dan lagte ba da. Ar vici sa vara udot visat ese tiragatse biu qas es tiragatse bsa keter. Pe uris cam smenia analogi urida. Martle egiari, albat egia motqobili aseti khalkhis twini. თავისთვის მუშაობს. არ ვიცი, ადრეც ამაქ ნათქვამი, არ ვიცი ნერვიულობა იმაზე, რაც საღარი შველება. აი მაგალითად რაღაცა რო არ გამოვა და რაღაცა სხვანაი, აუ ეხლა რა ქნა, არა, იცოდას გადააკეთე, გადმოაკეთე და გააკეთე ის რაც გინდა მაინც. ეგე ვიცი ხოლმე და ეგ მე მგონი мама ჩემის თვისება გამომყვა. ვიტყვი ნერვი არა აქვს мама შენს ეგი ამბობენ ხოლმე და არა ნერვი კი აქვს, მაგრამ თლათ არა აქვს. ბიზა ჩემი იტყვის ხოლმე ამდენ ომ გამოვლილ კაცს ავღანეთი, აფხაზეთი, სამაჩაბლო мама ჩემზე. ნერვი რო ქონოდა, ცოცხალი არ იქნებოდა და არა აქვს ამას ნერვიო. ასე რომ ეს ჩემი კასტუმი აქ მიდევ, წეღარო გავიხადე, დავაგდი ახლა და თვითონ შვიდათ არის ახლა მოვკიდებ ამას ხელს. ცოტა გავაფქვილიანე, მაგრამ დღევანდელ დღესაც აიტანს და ხვალმე მგონი კაი ამიდია და სკოლიდან რომ მოვალთ წყნარად მშვიდად მე და შევყრიეთ რაღაცებს გასარეცხად. მე ხა იმაზე ვდარდობ, რომ ის არ მოსულა ის აბუეტი და სწავლად განათლება როდის უნდა მოასწროს, მართალი ქართული და მათემატიკა აქვს მარტო, მაგრამ მაინც მათემატიკაში საკმაოდ ბევრი აქვს ხოლმე დასაწერი მაგალითების, მაგალითები არა, პასუხები აქვს დასაწერი. სპეციალური ციგნი შევიძინეთ, სადაც ბევრი მაგალითები წერია და ზოგს პასუხია კლია, ზოგს აკლები, ზოგს მაკლები, ზოგს შესაკრები და მოკლედ იქ უნდა მოძებნოს ის და რო დახედავით ყირო ბევრია, მაგრამ თლიანობაში უნდა მარტო ციფრები ჩასვას და უბრალოდ მან გაიაზროს, სხვა არაფერი არ არის. ეს მაგლა არ ვიცი რა ხდება. წეღან კი უთხარი ბარბარას და იონეს, იმეცადინეთ მეთქი და კი გავიდოდნენ ბოლოში, რომ დილაობით ვეხმარები ხოლმე ივანეს, თუ რამე გაუჭირდება ხოლმე მათემატიკაში ან რამეში და ვუთხარი, რომ ხვალ დილით არ ვიქნები და ეხლავე დაიწყერო, თუ რაღაცა მოგეხმარ.
ასე რომ ეს წვალიც გავათავე ბუჩკაში, სულ ამოვხაფე. ეხა ჩავამატებ ერთ ყუთვედრას და ის, აი ის უნდა გამემზადებინა. ვიფიქრე რომ ეხა ბარბარეს გავგზავნი მეთქი, საწუპებს მოვატანინებ, საწუპებით ისე ლამაზად ეხვევა ხოლმე. ეხა დაუწანი წვრილად აქ დაწნული. მაგრამ მაგას რო უხსნი, აზრი არა აქ, აი უფუდება უბრალოდ და როგორც აი არქაჯი ცოცხლზე ეგი არის. მაგრამ საწრუპებით აქ, აი ულამაზესად ეგეთი ფერის თმარუ აქ თან და მინდოდა რომ საწრუპებით დამეხვემარ. სად არის? რომელ საათზე მოვაიხა და მოიყვანს რომ ეგ გაუკეთო. მაგრამ მე მგონი ხა ბარბარე რომ გავგზავნ, კაი იქნება. და რამდენი ცალი უნდა ხოლმე? რავი, რამდენი რა ღირს ბაჭკა? რავი, ძვირი არ უნდა ყიდეს, არ მახსოვს, მთლიანი რომ მოვატანინო. ოდრავნდეს ტიანთ მასე უხოვ ხოლმე. საწუპები ხო აქ გრძელი ისე სუ გავ ის რო აქ პრუჟინასავით რო ქიმასაც გავწევ ხოლმე და შუა ადგილზე დაუხოვ ხოლმე ესე თმას და აქედანაც გადავკეთავ ხოლმე აქედანაც და ამ ადგილას უკეთებ ხოლმე რეზინს რო არ გაიშალოს და მოკლედ ეგ ბიგ უწებივით აქ კიდია ხოლმე სურო ვამთავრებ, სუსურო ვამთავრებ, ლაკს შევასხურებ ხოლმე შორიდან ძალიან ცოტას რო არ გაუხმეს თლად და აი ულამაზესად აქვს ხოლმე ამ ისს ამას. ხოდა მოკლედ რა რაღაცა მინდა მოვიფიქრო, ეხლა აღარ არის გაგანის დრო, თქვენც გაცდენთ, მეც აცდები, იმიტომ რომ მოსაღამდე რომელია ვაიმე 7 საკლია 15 წუთი, მაგრამ მთელი დღე კიდე წინ მაქვს. უნდა მოასწრო რამე. ამ აღამ მაინც ყველა ვარიანტი. ეხლა დღეს დამირეკეს კიდე რომ საროჭკა მოდის, რომელიც ხვალ უნდა ყველა ვარიანტი დავხატო და ისიც და ისიც. და მოკლედ ესე რაღაცები რომ მომეყრება ხოლმე, მე მეწება შფოთი. ოღონდ ჩემთვის აუ შფოთავ ხოლმე. ესეც ესე. ასემტერი დაგეცალოთ. ეს აქ შევდო. მოკლედ კუხნაში აღარაფერი საქმე მიარა მაგ მე დღეს აქ შემოსვლელი აღარა ვარ ნამდვილად. ვისაც რა უნდა ისაჭამოს, ვისაც რა უნდა ის დალიოს, სულ აღარ მაინტერესებს არავინ. აღარავის საერთოდ. აჰა. ესეც გავაოლაღლაღე. მოკლედ. ეს დავტოვერია. დაგემშვიდობებით ახლა. მე წავალ ჩემს საქმეს გავაკეთებ, აბა თქვენ თქვენი საქმე სავარაუდოდ მორჩებოდით უკვე. მე გამეწელა ძალიან თორე. დავე, აბაჰი და აბაჰო. ხვალამდე. ოღონდ საათი არ ვიცი ზუსტად როდის შემოგიერთდებით. ხვალ სავარაუდოდ ორივე ვიდეო ზედიზედ დაიდება. ერთი ბლოგი იქნება ჩვეულებრივი ჩემი იქ მოღვაწეობისა და რაღაც და მეორე იქნება უკვე ზეიმი, რომელსაც ელოდება ნინოს კლასი, ნინოს შობლები, მასწავლებელი და ნუ რაღაც, რაღაცა იქნება. კარგად, აბაჰი და აბაჰო.